ვინც წონას აქცევს ყურადღებას, ხშირად აქვს ესეთი კითხვა, რომ კაი, გასაგებია, რომ კალორიები მნიშვნელოვანია და ეხა შემდეგი ნაბიჯი არის ხოლმე, რომ აი რამდენ მნიშვნელოვანია ეს კალორიები. ანუ მაგალითად, თუ 300 კალორიას შევჭამ, მაგალითად ნამცხვარს და 300 კალორიას შევჭამ, მაგალითად ხილს. ანუ ეს ერთგვარი შედეგი ექნება თუ არა ჯანმრთელობაზე? ეს თიკითხვა ხოლმე ხშირად. ამაზე ვეცდები, რომ გავცე მაქსიმალურად მტკიცებულებებზე დაფუძნებული პასუხი და პირველ თავში ვერასაც ვიტყვი, ეს არის რომ აქვს მნიშვნელობა და ეხა დავამტკიცებ რატო. პირველი, ეს თიკლევა ჩატარდა. პირველი ჯგუფი იღებდა ცილებს, ცილოვან საკვებს ძირითადად. ეს არის ხორცი მაგალითად, ჭლე ხორცი. მეორე ჯგუფი იღებდა თეთრ პურს. ან მსგავს საკვებს, ან საცხობის პროდუქტებს, მოკლედ რომ ვთქვათ, ნახშირწყლების მაღალი შემცველობით. ან პირველი ჯგუფი იღებდა ცილებს, მეორე ჯგუფი იღებდა ნახშირწყლებს. და რა მოხდა? როდესაც გაზომეს ამ ადამიანების მეტაბოლიზმი იმ ადამიანებში, რომლებიც ხორცს იღებდნენ, ან ცილებს იღებდნენ უპირატესად, მეტაბოლიზმი იყო აჩქარებული. შესაბამისად, წვავდნენ მეტ კალორიებს. მიუხედავად იმისა, რომ ორივე იღებდა 1500-1500 კალორიას, აი ის ჯგუფი, რომელიც ცილას იღებდა, ის უფრო მეტ კალორიას წვავდა. შესაბამისად, წონაში უფრო ადვილად იკლებდა. ახლა მეორე მაგალითი. ასევე ორი ჯგუფი იყო. ერთი მათგანი იღებდა ჯანსაღ ცხიმებს. ჯანსაღ ცხიმებს ეძახიან ამას, ცხიმები, რომლებიც არის ოლივიეში მაგალითად, ზეთისხილი, ზეთისხილის ზეთში, ავოკადოში, თხილებში. და მეორე ჯგუფი იღებდა აი ნაჯერ ცხიმებს ეძახიან, რაც არის მაგალითად კარაქში და ცხოველურ ცხიმებში. ნებისმიერ აი ცხიმიანი ხორცი მაგალითად შეჭამე, ესეც ნაჯერი ცხიმია, რასაც იღებდა. ამ ორ ჯგუფში რა მოხდა? რომ გაზომეს მაჩვენებლები სხვადასხვა ჰორმონები, მაგალითად ლეპტინის დონე, რომელიც არის სიმაძღრის ჰორმონი. ანუ თუ ლეპტინი მაღალია, ადამიანი მაძღრად გრძნობს თავს. ლეპტინის დონე მაღალი იყო აი ამ ჯანსაღ ცხიმებს, ვინც ჭამდა იმ ჯგუფში. მეტაბოლიზმიც უფრო აჩქარებული იყო და მადა დათრგუნული იყო. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ამათაც ერთი და იგივე კალორიები მიიღეს, შედეგი ორგანიზმზე იყო სხვადასხვა. შესაბამისად, ეს ჯგუფი უფრო ადვილად იკლებდა წონაში. ეხლა მესამე კვლევა ჩატარდა. სრულმარცვლოვანი გაგიგიათ ალბათ ხო, ანუ სრულმარცვლოვანი, სრულმარცვლოვან ხორბალზე დამზადებული პური მაგალითად და ჩვეულებრივი უმაღლესი ხარისხით ფქვილი დამზადებული პური. აი ეს რა ჩაატარეს, რომ ანუ ერთი ნაწილი იღებდა ამ სრულმარცვლოვანს, ან სრულმარცვლოვანს, რაც კიდევ დაარქვი. მეორე ნაწილი იღებდა აი უმაღლესი ხარისხის ფქვილისგან დამზადებულს. და განსხვავება რა იყო? განსხვავება იყო ასე მეტაბოლიზმში. ამათ მეტაბოლიზმი, რომელიც სრულმარცვლოვანს იღებდა, აჩქარებული ჰქონდათ და ასევე გლუკოზის სპაიკები არ ქონდათ. გლუკოზის ავარდნა და მერ ჩამოვარდნა, რომელიც ინსულინის გამოტყორცნასთან დაკავშირებული და რომელიც დიაბეტის წინაპირობა და ინსულინ რეზისტენტობის, ეს არ იყო აქ ამ ჯგუფში. ანუ რამდენ მნიშვნელობა ქონია სრულმარცვლოვან პურს და ჩვეულებრივ თეთრ პურს, ხო? რას მივიღებთ აქვს მნიშვნელობა? მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ესეც ერთი ნაჭერი იყოს, ისიც ერთი ნაჭერი იყოს. ეხლა მეოთხე მაგალითი. მეოთხე მაგალითი ეხება ძილს. ადამიანები, რომლებსაც ეძინათ ნორმალურად და ადამიანები, რომლებსაც ეძინათ ცოტა. და შედეგები იყო კვლევის ესეთი, რომ იმ ადამიანებს, რომლებსაც ეძინათ ნორმალურად, ანუ ის 8 საათი, რომელსაც ეძინათ, მეტაბოლიზმი იყო აჩქარებული უფრო მეტად და ადამიანებში, რომელსაც ცოტა ეძინათ, მეტაბოლიზმი 20-30%-ით შენელებული იყო. ეს უზარმაზარი შენელებაა. მაგალითად, ადამიანი თუ მოსვენების მდგომარეობაში ხარჯავს დაახლოებით 800 კალორიას, მისი 30% იქნება, ნუ 250 კალორიით ნაკლები. მნიშვნელოვანი შედეგია, ხო? ანუ 800-დან ვქოთ 550 რო იყოს, მნიშვნელოვანი შედეგია. ამ შემთხვევაში, ანუ
და ეს რას როგორ გადაითარგმნება, ხო? ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ აი ამ ჯგუფს ბევრად ნაკლე ბევრად ადვილად დაიკლებს იგივე რაოდენობის საკვები რომ მიიღოს, ვიდრე ეს ჯგუფი. ანუ რაც ამ ჯგუფისთვის შეიძლება წონაში კლებით მიზეზი გახდეს, ამ ჯგუფისთვის შეიძლება წონაში მატების იყოს ეს კალორიები. ანუ ამდენად დიდი განსხვავება შეიძლება ქონდეს ძილს. ამ ძილი ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, ну, სხვა კომპონენტებიც არა, თქო, ანუ მარტო ძილზე არა, მაგრამ ამ ძილს უდიდესი მნიშვნელოვანი ძილი ძალიან დიდი აქვს ძილს. და ეხლა მოდი თქვათ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. ანუ როცა ამბობენ მაგალითად ჭამე საჭმელი, ხო? რომელსაც აქვს ამ საჭმელს ქონდა თქვათ 800 კალორია ჯამში. ეს 800 კალორია, ნამდვილი 800 კალორია თუ კაც რაღაც ნაწილი არ შეიწოვება და გამოდის ისევ გარეთ, ხო? აი ამ კითხვაზე პასუხცემს ზუსტად ეს ნაწილი. ზოგადად მიიჩნევა, რომ საკვების უმეტესი ნაწილი შეიწოვება. განსაკუთრებით თეთრი პური, ეს საცხობი პროდუქტები, ბრინჯი, ცხიმიანი ხორცი 80%-ზე მეტი შეიწოვება ამათი. ანუ რა კალორიასაც ვიღებთ, რეალურად იმას ვიღებთ რა. რა შეიძლება მაგალითად კარტოფილს, სიმინდს, ლობიოს, ამ შემთხვევაში არ შეიძლება დიდი ნაწილი, უბრალოდ დიდი ნაწილი შეიძლება, მაგრამ 20-30% არ შეიძლება, ანუ 70-80% შეიძლება მხოლოდ. ჩვენი შედეგია, ანუ მაგალითად თუ 100 კალორია მიიღე, რეალურად 70-80 კალორიას ღებულობ. აქ თუ 100 მიიღე, თითქმის 100 ღებულობ. და აქ 100 თუ მიიღე, საშუალოდ ღებულობ 70-80. ანუ შვენიერი შედეგია რეალურად და ოქროს წესი ეს, რაც უნდა დაიმახსოვროთ. აი ეს საკვები მაგალითად პამიდორი, კიტრი, სტაფილო, ვაშლი, პორტოხალი, ჩირები შეიძლება 50-60%. ანუ შეიძლება რეალურად ჩირი ჭამო 150 კალორიის და შეიძლება მხოლოდ 100 ან უკეთეს შემთხვევაში შეიძლება ბევრად ნაკლები, ანუ შეიძლება 80 ვთქვათ. შვენიერი შედეგია. იგივე ითქმის, ну, განსაკუთრებით რაც გამოყოფდი, ითქმის პამიდორზე და კიტროზე. ანუ წყალ შეიძლება დიდი რაოდენობით ისედაც, ისედაც დაბალი კალორია აქვს და ამათი კიდე 50% ან შეიძლება ან არა. და მიიღე მაგალითად 20 კალორია და რეალურად 10 ღებულობ. 10 შეიძლება. აი უმაგრეს შედეგი. ანუ აი ეს უნდა გახსოვდეთ ოქროს წესივით, რომ თუ ჭამეთ და ანუ სისავსი შექმნება არა გაქვთ და კიდე გინდათ რომ რაღაც შეჭამოთ. კიტრი ან პამიდორი შეჭამეთ და გაივლის. გაივლის, ანუ აი ის სისავსი შექმნება გექნებათ და კალორიებს არ მიიღებთ. აი ოქროს გასაღებივით არა, რეალურად ეს უნდა დაიმახსოვროთ. მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები დალაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი გამოწერეთ, მადლობა ყურადღებისთვის.